საქართველოს საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე განცხადება გავრცელდა. სრულად გთავაზობთ მიმართვის ტექსტს. საქართველოს საპატრიარქოს განცხადება. 11 დეკემბერი 2022 წელი. უკრაინასა და მსოფლიოში არსებული რთული ვითარების გათვალისწინებით, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრებისა და დაბადების საიუბილეო თარიღებთან დაკავშირებით, მისი უწმიდესობისა და უნეტარესობის კურთხევით ღონისძიებების ზოგადად შეზღუდული სახით ჩატარდება. ამასთანავე არ იგეგმება ეკლესიათა მეთაურების, მათი წარმომადგენლების ან საერო პირთა მოწვევა.